მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის მორიგი პოდკასტი, სერიიდან ლეგენდები არ გვტებიან და დღეს ყავს ერთ-ერთი გამორჩეული ლეგენდა ადამიანი, ბატონი ვაჟა დურგლიშვილი სტუმრად. როგორ ძანდოთ ბატონო ვაჟა? მადლობთ. ჯამთელობას ხო ურჩივით? Ну, учиოდი, მაგრამ ახლა ცოტა გამოკეთეთ რა. რა არის ახალი კარგი თქვენსკენ? რა ვიცი, აა ახალი ის არის, რომ სიმღერები მაქვს ძალიან ბევრი, დაგროველი, მაგრამ არა გვაქვს არენა, სადაც უნდა შეესრულდეს, სადაც უნდა შეხვდეთ, შეხვედრები გქონდეს მომღერლებთან, კარგ მომღერლებთან, პროფესიონალებთან. ვერ დაალაგდა ეგ საქართველოში, რომ კომპოზიტორმა დაწეროს, მე მომღერალმა იმღეროს, მე თანხები ლამაზად განაწილდეს, ყველა საერთოდ არსებობს, რომ კომპოზიტორმა რაღაც თანხა უნდა აიღოს. ჩვენ უნდა ვაჩვიქოთ. მაგრამ ისიც აღარ ხერხდება, იმიტომ რომ თვითონ მომღერლებიც დაკავებულები არიან სხვა საქმით ალბათ უკვე. განსაკუთრებით პანდემიის მერე. ოღონდ დიახ. აი უკაცრავად რომ ასეთი იმით დავიწყეთ, რა თქმა უნდა. ო, იმიტომ რომ საერთო გასაჭირია. თქვენ კომპოზიტორი ხართ, მეც მომღერალი ვარ, ჟურნალისტობა სავარგულებ, ვლოთ ვცდილობ რომ კარგი საქმე გავაკეთო და ის ადამიანები შევახსენო, ვინც შედარებით ნაკლებად ჩანან ტელევიზიით, რადგან მე გამიკვირდა რომ დღეს ვარტო შოუები არის და აგებული არის რაღაცა რო და ამერიკა გამიკვირდა ძალიან და მართლაც დიდ საქმეს შემსახურები და ეს გასახარია. ფორმაგად გასახარია. ამიტომ ჩემო მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ, რომ მეც მეტი სტიმული მქონდეს, რომ ასეთი კარგი სტუმრები მოგიყვანოთ. ბატონო ვაჟა, როგორი ბავშვობა ქონდათ? მოუყვეთნელელა. ო, ბავშვობა როგორ გაიხსენეთ? ძალიან ცელქი ვიყავ. თითქმის გამოუსწორებელი ვიყავ. დავარბოდეთ სტადიონზე, დავარბოდეთ, რა ვიცი, თასა და ბარს. მე ახალგორიდან ვარ და იქ ძალიან ბევრი ათები. ხან სანადირო დავყვებოდი ხოლმე მეგობრებს. Ну, მე ვერ კლავდი არაფერს, თვითონ უბრალოდ მათ დავყვებოდი. კასელები მყავდა ძალიან გადასარევი. იქაც ვეწეოდით რაღაც. Ну, ამ წლებიდან, რა თქმა უნდა, არაფერი არ მეთქვია მე. ალბათ პირველად ვამბობ, ну, სკოლაში რო დავდიოდით, იქაც უღეროდი. უჩემოთ არაფერი დავდებოდა. და პლუს ხატავდი. ხატავდი კარიკატურებს, ხატავდი ეკლესიებზე გავდიოდით ხოლმე. თებში დავდიოდით. მუზეუმში ჩვენთან კარგი მასალებელი ყავდა და ხატავდით. ერისთავის შენობა იყო ის ძირითადად გადასარევი ფორმის. მე ჩვენთან ჩამოვიდა სტუმრად სიმღერის მასალებელი თბილისიდან და მე და ჩემიდან ვაკვამღერა და რაღაცა იდეები დაებადა. ჩამოგვიყვანა თბილისში გაგვაცნო კონსერვატორიის ლექტორი იყო ერთ-ერთი კალატონი, მოასმენინა ჩემი ხმა. მოიწონეს, რა ვიცი და თუმცა წინსვლა არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ნაბიჯები გადაიდგა. მე გამაცნეს, მე წავედი სასწავლებლად დუშეთში. დუშეთში მღეროდი, ორკესტრი იყო. იქაც ჩავები ამ სფეროში როგორც სოლისტი. მე უკვე ნელ-ნელა იყო ასეთი სარაიონო დათვალიერება და გუნდი გამოვიდა დუშეთის და დამწყები სოლისტი ვიყავი მე და ერთი პიროვნება. სადაც ჩამოიყვანეს, მოიწვეს კომპოზიტორი სანდრო მილიანშვილი. სანდრო მილიანშვილი ძალიან დაინტერესდა ჩემითაც, რა თქმა უნდა, მე მაშინ წერდი რაღაც იტალიური სტილის სიმღერებს ამ მოდაში იყო ხოლმე. იყიდებოდა გრამ ფირფიტები, გახსოვთ რაღაცა იმაზე რა ქვია? თან კომუნისტების დროსაა საუბარი. ლიონკებზია იყო თუ რა ქვია მაგ? ბაბინები. ბაბინებზე, არა, ბაბინები არა. ბაბინებამდე იყო კიდე? კი, კი, ეს რაღაცა რენტგენის ის რო იყო ხოლმე რაღაცა. მაგას არ მოხვდებიო რა თქო, ნუ მოკლედ იმაზე წერდნენ ხოლმე და ვყიდულობდით ხოლმე. ესე. ბაზრობებზე იყიდებოდა. то квардакелуна იყო ასეთ იტალიური სიმღერა და კიდე სხვადასხვა და ძალიან აყოლილი ვიყავი ამ სფეროში. შემდეგ მე და ჩემი მეგობარი ჩამოვედით თბილისში. გვინდოდა ფილარმონიაში მოგესინჯა ჩვენი ძალიან შესაძლებლობები.
ფილარმონიაში აღმოჩნდა ერთ-ერთი მთავარი რეჟისორი, ვინც იყო გაიოს ქართველიშვილი. Მან ჩამოაყალიბა საესტრადო სასწავლებელი. ხო და მითხარო თქვენო იქ უნდა მოხვიდეთ. სექტემბერში იქნება მიღებო და მე არ მინდოდა სიმართლე გითხრა და გავიდა რამოდენიმე ხანი და ისევე ფილარმონიას მივაკითხე და იქ იყო ერთი ჯგუფი და ემზადებოდნენ გასასვლელად, გასროლებზე და მეც ჩავები მათთან ერთად, მოამზადე რამოდენიმე სიმღერა და გასინჯვაზე ის არ მოვიდა ისევე გაიოს ქართველიშვილი. მე მითხრა, შენ აქ რა გინდა? მე არ მეგონა თუ მას ეხებოდა ეგ საქმე და დაემთხვა კარგად. დაემთხვა ხო და ფაქტიურად დამითხოვა, მითხრა რომ სექტემბერში მოხვალ. სექტემბერში რა თქმა უნდა ხელი შეგვიწყო რომ მოწყობილიყავით, ერთი ამბავი იყო, ძალიან საინტერესო იყო გამოცდების პერიოდი და დავიწყეთ სწავლა სექტემბრიდან. დავიწყეთ სწავლა და თქვენ წარმოიდგინეთ რომ მართლა ძალიან აღფილი ვარ ამ სასწავლებლით, იმიტომ რომ ჩემთან იყვნენ მასწავლებლები: შოთა მილორავა, გოგი ცავაძე, იაშვილი, ლილიაშვილი, ქუთაისზე რო იმაზე როა ბათუმს კათკაცას გავხსნით ხო? კი. აი მაგის სიაქსი ვარო. და ადიკა ოვანოვი იყო კიდე შესანიშნავი მუსიკოსი, მაგან დაწერა მადინა, გეხსოვებათ ეგ. ეშენგელი, რახანია, შავთვალა, ორი რამღეროდა მე. იდეალური პედაგოგები იყვნენ. ციცინო ციცქიშვილი იყო კიდე, მაგე ხო მუშაობდა პიონერთა სასახლეშიც მუშაობდა. ხო და მანაც მუშაობდა. და იყვნენ კიდე ბევრი და ბევრი ძალიან. აი ენით აუწერელი სასწავლებელი იყო. რამდენი ოთახიც იყო, იმდენი პიანინო იდგა. და მიხაროდა ხოლმე ჯერ ერთ პიანინოსთან მივიდოდი, რაღაცას ვაკეთებდი. მე ბალეში ყოფდნენ ძალიან ჩემი კურსელები და მამხნევებდნენ, მათამამებდნენ. ამანაც ბევრი იმოქმედა ჩემზე ძალიან. ხელშეწყო მაშინ უფრო იყო ხო ხელოვნების მიმართ ვიდრე ახლა. რა თქმა უნდა. მე მაშინ ნოტებზე გადატანა არც ვიცოდი საერთოდ. მე და სხვათაშორის ესე იგი ჯერ წირალობა არ შემხვედრია, იმიტომ რომ ვიყავით სასწავლებელში და ადგილობრივ მუშაობდით სულ. სპექტაკლებსაც დგავდით იქ. ანუ როგორც მსახიობიც ისე ისეც. მე მაქვს დიპლომი არცის ესტრადი. აბა მითხარი ვის აქვს ეს დიპლომი ხო უნდა არსებობდეს? ვის აქვს? ეს ყველა მღერის და ყველა თავისას. აი, იმღერიან, მაგრამ არის ვისაც რა. მე არავის არ აქვს, 4 წელი ვისწავლე. მან გავიარეთ ცეკვა, სიმღერა, თვითოული სიმღერა, ხო? იმას ვდგავდით ჩვენ. ხო. აი, ჩვენ დროს, როცა უკვე მოვეწყე, მე მაშინ იყო ციცინათელ ანსამბლი. აჰა. სადაც იყო მღერო და თემური ციკლაური თავის მეულესთან ერთად. ოქტეტი იყო, 4 გოგო, 4 ბიჭი. ვესწრებოდით ჩვენ მათ კონცერტებსაც და მე უკვე შეიცვალა გვიან და გვიან ივერია რო ჩამოყალიბდა, ივერია პირველი ივერია, ну ისეთი ხარისხი არისო რა თქმა უნდა. იქ დეტონაციებში იყო ეროდნე, მაგრამ მეორე ივერია რო უკვე გადაკეთდა, თემური ციკლაურიც რო აიყვანეს იქ და ის მაშინ რა თქმა უნდა იდეალური იყო. კვაშალი ციცინათელაში იყო. მუსიკოსად იყო, იქ გიტარაზე უკრავდა. დიახ, ну მოკლედ აქედან დაიძრა პირველი ჩემი ისე იგი დაიწყე წერა. სიმღერების წერა იქ შექმნა და ძალიან მიმამაგრეს, მომამაგრეს მე ადიკა ოვანოვი. ადიკა ოვანოვი, ну, ეს ყოველ ხუთ წუთში ერთხელ მივდიოდი და მეუბნებოდი, ეხლა დავწერე ხარ. მე მეცხრა რა. იცი რა გავაკეთოთო? ეხლა მაცდენ მეო, გაკეთილი მაქვსო. კვირის ბოლოსში, კვირის ბოლოსო გამომიარეო და ერთად ყველაფერი მომასმენიაო. მანამდე აღარ მიგიღებო ერთხელ. ნუ გავიდა დრო მეც და ისე იგი ყოველთვის მაგას მეუბნება რომ არ მომწონს, არ მომწონს, ეს არ ვარგა, ეს არ ვარგა, ეს არ ვარგა. ბიჭო, დავდარდიანდი მეთქი, რაშია საქმე? რაღაცა, რაღაცა მეთქი, სხვა რამეში ხო არის საქმე მეთქი და მე იყო ერთი გამოთხოვება ბავშვობასთან ასეთ სიმღერა მქონდა დუეტი. ხო და აი ვუ მითხრა, ეს არის სიმღერა. აჰა. ხო და მე წერდი ხომ საერთოდ ხუთ ნაწილიან სიმღერებს, დაჟე ექვს ნაწილიან. გაკიშდა გასო ეს რა ამბავიო? მაჩვენა სქემა. ეს ის წლებია რომ არ ვეცოდი ჯერ არაფერი. ხო. მითხრა რომ შესავალი ჩამომხაზე ჩამოვსვა, მეორეზე ჩამოვსვა ორი ხაზი. ეს არის პირველი ნაწილი.
ეს არის მეორე ნაწილი, ეს არის მისამღერი. ისევე თავიდან უნდა განმეორო, შენ კიდე აგძილებ, კიდე და კიდე ამატებ რაღაცებს. მე რიშილდები იყო ჩემი მასალები ვოკალში. იდეალური კალატორი, მისგან გავიცანე პოეტი მორის ფოცხიშვილი, გავიცანე კიდე რევაზლაღიძე. პირველი ახო ეს YouTube-ის ინტერნეტ პლატფორმა, მაგრამ ისე საერთოდ გალიან ჯაფარიძე იყო ხო? მან გამიკეთა საათნახევრიანი გადაცემა. სეფიაშვილი ჯემალი მაგას ჩააბარა ენდო და მაგან წაიყვანა მთლიანად თელი გადაცემა, მაგრამ დავიტანჭე, იმიტომ რომ დაწერილი იყო სულ ყველაფერი. უნდა წაგეკითხა და რომ გვეთყოდნენ ხოლმე, დარჩენილია სამი წამი, ორი, ერთი და ასე გონი რაღაც უნდა ესროლა და ყველაფერი ამოდიოდა თავიდან. აი მაგიტო უფრო ადვილია თავისუფალი პლატფორმა, მაგიტო და რა. ხო და მე რადიოშიც იყო ხოლმე ჩემი გადაცემა სულ აკეთებდნენ და ხარი მეთქი მომეხმარე მეთქი რა გზადაგზა ვიბნდები თქო და იცი რადიო. ახლა გამოვაღებ მე სეიფსო. იქამაკო არა. ერთი ორი ჩიქა დავლიოთ. ну кай нахოთ მე დავლიე და გადაცემაში ესე შემომხედა და გაგიჟდა რამდენს ლაპარაკობდი უკვე 72 წელია ივერიამ ამიყვანა მე დროებით ვიყავი მაგან სამში ეს არის პირველი არა ახლა თაყვანილი იყო უკვე თემური ციკლო კი და დათო აბულაძე იყო მე გახდა კვაშალის სიძე ეს დათო აბულაძე кай гитаристи, кай бичи, шехедулатат. Угречи წამიყვანეს და ну, კონცერტები გვაქვს სხვადასხვა ქალაქებში და ერთ-ერთ სოფელში გვაქვს კონცერტი. მივედით ხალხი ზის, კინოს უყურებენ, რაღაცა ესეთი აბსტრაქტული რაღაცები, რაც ჩვენთან არ არსებობდა ესეთ ფილმი. და დამთავრდა ეს ფილმი და ახლა მოვემზადოთ რომ კონცერტი ვაჩვენოთ. აკ ვინ მოვაკვაშან გაგიჟდა. ჩვენ ხოდა მაშინ ბეაგი იყო ანსამ ისა აკვე აპარატურა საზეზღარი უნგრეთის გამოშვება და რა ვიცი რაღაცა უბედურება და თან დაქონდა ის. ხოდა კვაშან ნუ ჩავედით სადღაც პადვალში უნდა გავგეხადა რა. დასასვენო გამოგოცვარა და გადაფარებულია რაღაცა პრეზენტი ვებერტელო რა. აწია იქა და მარშალი ედგათ იქ აპარატურა არ შეიძლებოდა ბაში ხო ჩამო თუ არა იქ უბრალოდ იმათი უნგრელებისა იყო ხო კაცი გაგიჟდა აქ რა უნდა ჩავატაროთ ნახე რა აპარატურა ილეში იყო მაგათი ანსამბლი ძალიან თავის საინტერესო იყო და ჩვენ მე ტელევიზიით მიგვიწვიეს ტელევიზიაში იქ და იქ გამოვედით მე ვიმღერე რევაზლაღიძის სიმღერა არის ისა კაშაირება რო არის ხანდურზე და მაგას ქონა ხანჯალი და ქამარი ვერცხლის დათოს და ის ქონა გაკეთებული და რაღაც სასაო გოგოები გიждდებოდნენ ამ დათოს ესეთი ლამაზი ბიჭები ხო იქ ბევრი რაღაცები იყო გასროლების დროს ხო იყო ასეთი შემთხვევა რომ ისე რამოდენიმე დღეა და მე საერთოდ არც არ ყოფილვარ უცხოეთში პირველად გავყევი მაგ და ძალიან მომეწყინა და ბუთხოს უთხარი ბუთხოს მეთქე არ შეიძლება გამოიძებნოს თანხა რომ წავიდე მეთქი სახლში კაცი გადა აბა ვინ გამომიშვებდა მე და კვაშალიც დაავალო მიდი მიხედე ვაჟას დაათვალიერებინე რაღაცა ხოლმე გავედით მე მაღაზიაში. ნუ ახლა ეს ისეთი ის არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სადაც კი შევდიოდი, ყველგან ლამაზად გვეკითხებიან, რა გნებავთ და მე კიდე კიდე არ გინდა უნდა გეყიდა და რა ვქნა მე ვთქარი, არ მინდა. კვაშას რო ეკითხებოდნენ, ის აგინებდა. გამანებდა შენ ისე და აბა ეს მომაწონეთ, უფ შენ. როგორი მამაშვილობა გაქვთ თქვენ და რატი? როგორი შვილია რატი და როგორი мама ხართ თქვენ? როგორი გითხრათ? ერთ სფეროში ვოხართ მithumetes. აი, თავდაპირველადვე ძალიან როგორი გითხრათ, თავიდან რო წამოიზარდა. როგორ ჩვეულებრივი мама ისე ვიყავი, მაგრამ ისე ვერ ვაქცევდი ყურა დღებას ვინაიდან ჩართული ვიყავი ამ გასტროლებზე და უყვებოდი ხან. ნიჭი ალბათ თქვენგან, ხო? თუ კი, რა თქმა უნდა. მე ცოტა რომ წამოიზარდა, მე ანსამბლი მყავდა თიები. ხო და ამ თიებში მყავდა, ძალიან აბრაზებდა. იმიტომ რომ ბავშვებთან თამაშობდა ხოლმე ყოველთვის და ეს ბავშვები უკვე ფორმაში ვეღარ ხედავდი, იმიტომ რომ როცა სხვანაირად თამამდებოდნენ. ჩემი დისციპლინა აღარ ჭირდა, ჩემი შენიშვნა. ხო.
ხო და მე გავუშვი იქიდან რა ქვია ანსამბლიდან რა პირველად ვიყიდე ეს ენსონიკი მე გია მიყიდა მაჭაროშვილმა და კიდე ვიღაცა მაგასაც და ვერ ავითვისე კარგად იმიტომ დაართული ინსტრუმენტი ყოფილა და მან მე შემაცვლევინა ეგ კომპიუტერი შემოვიდაო რაღაცა და პატარა სტუდია გაუკეთე და პატარ-პატარა სიმღერებს რო წერდით რატეს ვაძლევდი აგის საშუალებას და ფულსაც აკეთებ ახლა აჰა ნენენა შეეჩვია ბავშვები მე რომ იურმავაზე წავიდნენ ჯერ აქ ხო გაიმარჯვეს თბილისში არ უყურებ ასეთ კონკურსებს ისე ჩვეულებრივ ბევრგან არის რაღაც კონკურსებია ხო სარაიონო ხანისა მაგრამ მე რომ გაიმარჯვეს და დავიჯე მე როკა მოსკოვში გაგზავნეს თავიანთი მონაცემები ჩანაწერები დიდი კონკურსი იყო ვასილიას ანსამბლიც გამოდიოდა იქ არის რაღაცა ოქტეტი შეუქმნიათ დაახლოებით რამდენი სიმღერა გექნებათ ალბათ ვერც მოთვლით ხო მე 500-ზე უკვე მეტი ეს არის საბავშვო ოპერა სათაგური აბსოლუტურად ლიბრეტოა მანდარის თელი მეგობრებო ფელი ხმებშია განაწილებული ეს არის შესრულებული თუ უკვე შესრულდა უკვე არის YouTube-ზე დევს ხო ოღონდ სამ სურათად მაქვს აქ არის 4 სურათად ვერ მოვასწარეთ მე თქვენი არხი აქვთ YouTube-ზე თუ სადაც დევს YouTube-ზე მომაქვს კი ხო ბატონი ვაჟას არხი აუცილებლად აღწერაში იქნება და გადადით ნახეთ YouTube-ი მაქვს ისა Facebook-ი ეგენ ყველაფერი იქნება აღწერაში აუცილებლად ეს არის მე დავიწყე კლასიკური ნაწარმოების საფორტეპიანო პიესებია და სხვა აი ესეც ყველაფერს განახეთ მეგობრებო აი ეს ეს არის საბავშვო სიმღერები ცოტა მოზრდილთათვის ეს არის ერთხელ კაი ბევრი ნამუშევრებია მემუარების წერას ხომ არაფერი ეს არის მიუზიკლი საბავშვო მიუზიკლი ეს ყველაფერი რაც არის შესრულებულებია ხო არ ზითან თუ არა არა ბევრი არის თუ ზოგი არის ზოგი არის ზოგი ახლა ეს არის ახალი კრებული გამოუში რიარია რიარია რატო დავარქვი რომ მანდარის საორკესტრო ნაწილებიც არის აჰა სიმებიანი კვარტეტისთვისაც არის მან კი ბატონო არის მოცემული სიმღერებიც არის ახალი სიმღერები და ის სხვა იმიტომ სხვადასხვა ჟანრი რომ არის აი ესეც აქაც კარგი სიმღერები ახალი სიმღერები ქალაქური სული აა ეს ხო ნოტებით ტექსტი კი სულ ნოტებია აბსოლუტურად ნოტები ტექსტით კი ეს არის კამერული მუსიკისთვის საბავშვო სიმღერებია ანუ ესენი ცნობილია. აი რა კუთხით ვამბობ ახლა მაგალითად თქვენ უფრო რა მიმართულებით გიკვეთავდნენ ხოლმე მაინც შედარებით უფრო აი მაგას ქალაქური სტილი ხო არავინ არ გიკეთავს. ეს ჩემი თვაკეთ თქვენ თუ წერთ და მე რა მეაქვთ მომავალს. კი მე უკვე ზოგჯერ კრებულებს ვყიდი. აი ესეც უკვე ცნობილი სიმღერებია დავდო ჩუვაში. ხო ისე რომ ესენი არ მიჭის მაგრამ მიჭირს აი შეხვედრები მომღერლებთან. მიჭირს, იმიტომ რომ წინათ იყო ფილარმონია. ფილარმონიაში იყო დაახლოებით 30-მდე ოთახი. აჰა. 30 ოთახში. ერთ ოთახში ივერია მეცადინო და მეორე ლალე, მესამეში სხვა, სპანი და სოლისტები და ასე შემდეგ. ხო და ეხლა ეს ყველაფერი აღარ არსებობს. და დღეს ყველა ვინც სადმე სათხდებიან, ცეთ სახლში ხდები. მე აბა რანაირად უნდა გავეგო რომ როგორ უნდა შევხვდე მომღერალს აი მიჭირს ეს ამბავი რთულია ჩემთვის აი მეგობრობაში როგორ ხართ აი სმაჭამა თუ გიყვართ აი რო ვიციან ხოლმე მე თამადობა მეგარასაა ბევრი ოპერაციები გავიკეთე პროსტატის ოპერაცია გულის ოპერაცია ბევრი სხვა და აქედან გამომდინარე ცოტა თავს ვიკავებ დალებაში თორე ისე ძალიან ვიცოდით ხოლმე გადაბმა პანდემიის დროს მუშაობთ ისე. ანუ პანდემიის დროსაც ფაქტიურად სახლში ვიყავი და ვაკეთებდი საქმეს. ხო, როგორ ვაკეთებდი? მაქვს მე ფურცლები, სანოტო ფურცლები. ჩვენი კომბოსთან კავშირიდან გამოვიტანე. და აი ხაზებით არის და დახაზულია. და ამ მაღაზე ვაკეთებ წერ ფორტეპიანოსთან ზივარ და წერ. მე უკვე გადამაქვს კომპიუტერში. ხო. კომპიუტერში თუ რაღაცა არ მომეწონა, მე რომ ვსვლი თვითონ კომპიუტერში.
თუ ისეთი მარტივად მომეჩვენა რომ ეგაც ადგილები ხო? იქ უკვე კომპიუტერში ვალაგებ ისეთნაირად რომ ისე კომპიუტერმა გაგიადვილათ უფრო. კი, რა თქმა უნდა. მე მაგალითად 1-4 წელი მედო მუსფონჩი 10 სიმღერიანი კრებული უნდა გამოსულიყო და ვერ მივახციე და მე ეს კაცი თვითონ გერმანიაში წასულა და დავჭით ისე. ხო და ერთმა მასწავლა ეს კომპიუტერზე. ფინალი ასეთი პროგრამა. მე ავითვისე ხა ნაცრო გითხრით ყველაფერი კარგად ვიცი არა, მაგრამ ძირითად რაღაცას ვაკეთებ მე ეს ყველაფერი ჩემი აწყობილი. რაც მაქვს ეს გაკეთება. ან ტექნიკაც გეხმარებათ კარგია. კი, ძალიან. ხო და მე რა მოხდა ეს თელი ერთი კრებულის მასალა წამიშალა. უი, ხო და ძალიან შევშინდი. ხო და ახლა რო წერდი, მე უკვე სტამბაში გავარბოდი ხოლმე რომ დაბიჭდილე. ნუ არ დამკარგოდა ეს რაღაც მასალა. ხო და ის ძველი ჩერნავიკები უკაცრავად ასეთი გამოთქვის. შავი მასალა. მიყვარდა საერთოდ პირველი გვერდი. პირველ გვერდს რო ვამთავრებდი, ხო უნდა გადაშალო. აი მეორე გვერდია ვაფშე აღარ მომწონდა. და ვეღარ წერ. ამიტომ მე რჩივნა რომ სხვა ფურცელი მიმე გვერდზე დამედო და იქ გამეგზელებინა. გესმის? აი რატომღაც ვერ ვიტანდი. აი გადაფურცლოს ვეღარ ვიტანდი. ისი ბრალი არის და საერთოდ ბევრი მაქვს ასეთი სანოტო ფურცლები გაფუჭებული აქტიურად. მაგრამ მე ვაერთებდი ხოლმე თვითონ იმაში კომპიუტერში. მაგრამ კომპიუტერმა მე ბევრი რამე დამახვეწინა, იმიტომ რომ როდესაც გონია რომ დასრულებულია, გადავდებდი გვერდზე, ვიწყებდი ახალს. მე ისე ვისე ხომ დაუშვა დაუბრუნდებოდი ამ მასალას და მე ვიტყოდი რა, ეს რა დამაწერია, რა ცუდი რამეა. მოდი ახლა შევცვლიმეთ კი და ეგ ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონიასავით ხო არ არის რა? ხო, რო წესს ადამიანი ხო. ძალიან ბევრი მაქვს ასეთი ნაწარმოები, რომ უკვე ვეღარ ვიგებდი რომელი ჯობდა ეს ვარიანტი. ვიღებდი მთლიანად იქიდან უკვე კოპირებას რომ აზრებდი, გადმოქონდა, გასაგებია. ისიც მოგწონდა, ესეც მოგწონდა. ამ დროს ხო სრულყოფელებამდე გინდა მიხვიდე, მაგრამ რაღაცა ხო ერთ დღეშელა მოგეთ. ხო, ამიტომ ყველა ზამბერს თქო სხვათაშორისო მირჩევნია რომ აი დავამთავრე და მე ხელი აღარ ვახლო, ვიდრე ჩაუჭდა უფრო თითქოსო. არ რაღაც დაიათო. არ ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ მეტად იხვეწება. მე კიდევ რამე დაგითხრათ. პირველი ჩემი სიმღერები, რომლებიც მაქვს მე დაწერილი ნოტებზე, რო შევადარე ახლა, ხო? როგორც სადა დედამიწა ისე განსხვავდება. იმიტომ რომ იქ რაღაც შეცდომებიც აღმოვაჩინე მე. ხან ძიეს არ უწერდი, ხან ბემოლს არ უწერდი სადღაც, ხო? და ეს კომპიუტერი ავტომატურად აკეთებს? კი, ანუ სადაც ავტომატურად არა, ხო უზი? ხო. მიუწერ, მაგრამ დაკორის შემთხვევაში ვატყობ რომ რაღაცა, აა ხო, რო უკრავს უკვე, ხო. ხო, რაღაცა რაშია საქმე და ჩავეძიები ხოლმე და აა აქ აკლია თურმე, იქ აკლია, ის აკლია, ეს აკლია. აი რაღაცა ძალიან საინტერესო. მე ჩემთვის ვფიქრობ რომ ეს რომ არ ყოფილიყო ეს კომპიუტერი, ხო? მე ალბათ ჩემი ნაშრომები დაიკარგებოდი. 100%-იან ვიცივ დაიკარგებოდი. იმიტომ რომ იმდენად ცოტა მექნებოდი. ხო, ხო, ყველაფერი რომ უკვე გადმოვიტანე, დაგროვდა ეს რა არის კიდე მომ ქვეყანამ. ახალი მასალა ხომ არ მოგიწვენეთ. ეს რაც მაქვს უკვე გამოქვეყნებული და ის 100 სიმღერიანი, ის კარგი კრებული გამოვიდა. ხო და რა მე. ის ვარაფერი. ხო, აი როგორც დავიწყეთ, აი ეგ არის რა. მაგას ვამბობ, რომ მეც ხომ მომღერალიო და რამდენს უთქვას, რომ რასაც ჩვენ საქმეს აკეთებში, რომ ამერიკაში იყო, ალბათ მილიონერი იქნებიო, ცალკე გადაღებებიო, ცალკე სიმღერაო, ცალკე ის. რამდენ შემოთავაზა, რომ წამოდიო რა საბერძნეთში, ბიჭო, შენ ისეთ რაღაცებს აკეთებო, რომ ძალიან საჭირო ახა და кайფ ფულიც არის. აქ მითხრა ერთ-ერთმა მეგობარმა მოსკოვში უყიდიო სიმღერებსო და რამდენს კიდინეთ ხი? იქო 7500 დოლარი ღირსო და მე ვყიდიო 2500. მე ბიჭო მან ახე მეტი და მეც ბიჭო ნეტა იყოს მე კიდე გავაკეთებო. ფორია მითხაში, შხიანო. ხო და ჩვენთან საერთოდ არის კიდე უკვე კარგი ხანია და მოვიწყაროდი შეიძინეს. ხო, არა ინტერნეტში არის ყველაფერი ახლა, ძირითადად მაინც რო გადმოკეთებულები ტექსტ დაწერ და ეგ არის და მითუმეტეს იმ დღეს ხა მეც რო რესტორანში რომ ვღერი ხო ვაკვირდები რომ ეხლა მაგათ ხო უკვეთავ ამ სიმღერებს რომ ეს დავკარი
აი გემონება იმიტომ კი რომ რაღაცა მართლა უკვე ძალიან ნოლისკენ მიდის, იმიტომ რომ ისეთი სიმღერები წამოვიდა წინა პლანზე, რომ ვერც კი მოუსმენ. ხა მე ყოველთვის ვამბობ, რომ სიმღერა ცუდი არ არსებობს, შეიძლება შემსრულებელმა ვერ შეასრულოს ისე. მე არ ვამბობ, რომ დავუშვათ, მე ვარ პავაროტი, ანუ ვიღაცა, მე ვიღაცაზე მაგარ ვლოდ. მართლა ისეთი სიმღერები წამოვიდა წინა პლანზე, რომ მხოლოდ გართობა, გასართობი და ტექსტა, ტექსტს აღარ აქცევენ ყურადღებას, მუსიკას აღარ აქცევენ ყურადღებას. მაშინ რა ქვია, Facebook-ში ხართ? კი, მეგობრო, კი. იქაც და YouTube-შიც რო შეხვიდეთ, მე ახლა ისეთი სიმღერები არ მიდევს იქ, რომ თუმცა არის რაღაც საშინელება არის, რა თქმა უნდა, მე გეთახმებით. ეხლა ძალიან უნდა სულ შალახოს სტილში რაღაცა. კი. დაუჯდები ამ შალახოს იმას ავიღებ ხოლმე აქ სეკვენსერებს, რაზეც ვაწყობ ხოლმე სინთეზატ. მარა გული არ მიგიწევთ ხო მაინც? მაგრამ მაინც სერიოზულ, ვასერიოზულ. აი ეგ არის ხო რა. ის არ მინდა რა, ის რაღაც აგდებული რა. აი ეგ არის, აი ადამიანს რო ვამბობ ხოლმე რომ აი როგორ უნდა აი დაუჯექი და მე ჩემი სიმღერების ტექსტებს ვწერ ხოლმე ზეთად მე თვითონ და აი მიფიქრია მაგალითად რომ აი დაუჯდო როცადო ეს მელოდია ან ტექსტი, მაგრამ ვერა რა შენში რო არის ადამიანში რომ აი ესეთი გააკეთო, უნდა გაიფუჭო მაშინ ხელიც და მე მაგათაც ხელწერაც რო დავიწყე პირველადვე წერა ცაბაძე იყო ჩვენთან, ეს დიდი კომპოზიტორი შოთამილო. ეს რა დაგიწერი? ეს რა არის? ეს რა არის? აი ეს კარგი, აი ეს კარგი. ესე იგი მიმართულებას იქიდან მემაძლებდნენ. ისე გავიზარდე და ჩამოყალიბდი, რომ მიმართულება ფაქტიურად იმათი მასშტაბებლების მიმართულებები. აი მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს. ნიოდა. აქედან გამომდინარე, მე ხა ქალაქური რაღაცებიც კი მაქვს, ეს რომელია იცი ესეთი უფრო არა ქალაქური კარგია. და სასიამოვნოა. აი მიჯნურობა ძნელია ისაა. ესე დაუშვათ. თითო როლა აიღეს ხო ანსამბლებმა, აი გორე რა მაიღო. არის ესე ვერ გავიგებე რაფერი ყვდები, მაგრამ აი სვერი არა მე. კი, კი ბატონო, ესეთი სხვა მიმართულებაა კარგია. ეხლა ერთი ორმა ფაქტიურად ცუდი საქმე გამიკეთა, რომ მიითვისა პირველი ნაწილი და ესეთი რაღაცებიც მელოდიური. კი. რამდენიც გინათ, კი. იმიტომ რომ ერთმანეთს ისე დაემსგავსო უკვე ეს ქართული სიმღერები, რომ მხოლოდ ტექსტი იცვლება და იმასი გადასვავენ, ამასა გადმოსვავენ და ხო და ამიტომ ვცდილობ ისეთი არაპოპულარული გზით გავაკეთო, დავწერო. ესმით რომ სხვა ცხვირი არ ჩავ. ხო, სანამ არ ჩაიწერება და. ხო, იმიტომ რომ თვითონ ისინი ეძებენ ძალიან, ესე აბა შენი ძველი სიმღერები მომასმენინე რა. რა თუნდა იცი? იმ ის ძველიო პოპულარული გახდებოდა, ბიჭო. წინათ იყო ასეთი მომენტი, ესე იგი ორე რა დაჯდებოდა, გააკეთებდა ახალ პროგრამს, შემოვიდა თესაბჭოთა კავშირს, ალბათ მთელი ორი კვირა მეტი უნდებოდა, ის ერთი თვე, არ ვიცი, რამდენი. კი, ბატონ გენოსთან გავაკეთე ინტერვიუ. ძალიან საინტერესო. იმის შემდეგ მოდიოდნენ თბილისში, ქონდა საანგარიშო კონცერტი და მე ჯდებოდნენ ახალი პროგრამისთვის. იქ არ არსებობდა რომელიმე ნახმარი სიმღერა აიღოთ და გაიკეთებინ. დღეს კიდე რა გამოვიდა? ბიჭო, რაღაცა სიმღერა გავარდა, ხო? და ცნობადი გახდა. მე ის ვიღაცა სოლისტმაც გაიმეორა, უნდა იმღეროს ყველა. კვარტეტმა გაიმეორა. აბა შეიძლება მე ხა არ მივესალმებ იმას, რომ რაღაცა სიმღერა არის გოგოს სამღერი, მიფრიალებდა კაბო და ბიჭები მღერია. აი ეგ ხო ზალკე საკითხია საერთოდ. მაგიტო ვაუბრო, აღარც ტექსტ უკვირდებიან და აღარც მელოდიას. რა ვიცი. ვინ რა ზღერია? აი ხო შენი ბიჭები არა და ვიფრიალებ და კაბულობ. აი кай ეს იუმორიც რო შეურიცო და სატირა ელუარ იყოს თასაც ილოვავთ როგორ ეს თემა დავიო. ვიცი, აბა რა ვიცი, შეიძლება გამიბრაზნე, მაგრამ რა ვქნა, თავიანთი ნათქვამია ჩემი ხო არა? ვიფრიალებ და კაბულობ. შეხედო кай ვაჟკაცია. ეს ხო ჩემი ნათქვამი არ არის თვითონ თქვენს. მე მოსმენა. ოღონდ ის კარგი იყო. ხო, ნუ მოკლედ აი ძალიან მე ორერა იყო აი გენიალური ანსამბლი. მათ ჰქონდათ კიდე ჩემი სიმღერათი, იუმორში ჰქონდათ. გოგო ისა ქალაუშო რო ქმარი იწერდა რობერტი. ეგ რომ ჩემ ქმარმა გაიგოს ეს გენო ღერო და ოღონდ ნანი კულისებში ესმის ქალის პარტია იყო სამღერი და გენო ვითომ ღერო და ის თავშალი ჰქონდა რაღაცა. ხო და იყო ისეთი кай ნომერი გამოვიდა. ორერას კონცერტი იყო 72 წელი იყო და ანშტვაგი რაღაცა ზღაპარი კონცერტები. ჩვენი კონცერტები აი შიში თუ გაქვთ რამის მაგალითად, აი ფობია ან რაღაცა ესეთი ან შიში როგორ არის? არ ვინმესი ან რაიმესი? აა ისე რამე დაგეთხოთ, იცი მე არ მეგონა, მაგრამ თორმე ადამიანს წერი ყავს, როგორ არის?
ხავს და კარგ ადამიანს მითითებს, ხო? ხო, ალბათ აღავს, ყველას და მათ შორის მეც. რაღაც რაღაცებში ხედავ მე, რომ რაღაცა წინააღმდეგობები უნდათ ისაქნან, მაგრამ ზოგჯერ გამოზდით, ზოგჯერ ვერ გამოზდით. მე კი გული მწყდება, იმიტომ რომ მგონია რომ ვაკეთებ იმას, რაც ხალხს საინტერესებს და კი, ნამდვილად. ამ დროს რაღაცა ამას პირველად ვამობ, იმიტომ რომ ისე არ შემიმჩნევია ესეთი რაღაცა, მაგრამ ეხლა აშკარა ვატყობ, რომ ისე რა არსებობს ეს რაღაც რაღაცები და იმიტომ რომ აღავნათ გემოვნებინე, რაზეც ეღან ვისაუბრე რა. და ერთიან გემოვნებიან ადამიანებს ალბათ. ხო, ეს უნიჭობა წამოვიდა წინაპლანზე. მე ჩემ თავში ვეჩხუბე. ალბათონ, აბა მოდი შევეჯიბ. დავაი ბაროცა. არა. ეს ჩემთვის მეთქვია. ეს მარტო ჩემთვის მეთქვია. ხო, რისკის, რისკის. წარმატებას როგორ უნდა მიაღწიოს ადამიანი? იცით რა არის, სპეციალურად რო ჩაიფიქრო, რომ ახლა მე ამას დავანგ. ხო. აი ეს არ გამოვას. არ გამოდის, იცით? მე მაგათაც მიმიტანია ანსამში ერთი 10 სიმღერა ორერაში დაუშვათ სხვადასხვა ანსამბლში და იმა დაუღიათ ერთი სიმღერა. და გულზე მოვსულა რა. ოპო, ბიჭო, ეს რა მაგარი სიმღერაა, ეს რატო არ აიღეს და ამ დროს რაც აიღეს ენძელა დაუშვათ, ხო? 75 ვარო აიღო. გახდა პოპულარული და ის დანარჩენი კიდე მეთქვია კიდე რა, საერთოდ არავის არ ახსოვს. გესმით, აი ხანსხან მეც შეიძლება რომ ეშლება რაღაც რაღაცე. ხო, მან გემოვნების ამბავიც არის ხა და შეიძლება იქ სხვანაირი გათვლაც აქვს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა მაგალითად რასაც ვაკეთებ, ყველაფერს მე ვაკეთებ. მაგრამ მაშინ სიმღერას რომ მივიტანდით, ხო? შესავალს თვითონ უკეთებდნენ ორკესტრს. ну раз уж фанаири რაღაცა გამოდიოდა ეს ჩემი შესავალი ღარიბი იყო როგორც ჩანს და იქრო საყვირები დაემატა ის ინსტრუმენტები დაემატა რაღაც სასა აი გულმართალი კაცი მიყვარს ხო იყოს ექსი ვერ ძალი როგორი ის შესავალი ძალიან საინტერესოა და მერე და მერე უკვე საინტერესო გახდა იმას ვერ გააკეთებ ფორტეპიანოს გამორიცხული ფორტეპიანოს შეიძლება რითმი მის ხო ეს უკვე არანჟირებას ვინც აკეთებს იმას ავსებს რა ну ხოდა დღეს ახლა მე თვითონაც ვაკეთებ არანჟირებას მაგრამ თითქოს არის, მაგრამ არ მომწონს. მე თვითონ ზღერი ვარ, მაგრამ ჩემი ნამღერი აი დამაინც არ მომწონს. იმიტომ რომ როგორ შეიძლება შევეძარო თემური ციკლაოს მერაფსე. ხო, მაგრამ ხო შედარებითია ყველაფერი. დუე ჯორჯიას როგორ შევიდარე? ვერ შევიდარე. ხო, მესმის, მაგას ვაო, მაგრამ ამიტომ ველოდები, როდის მოვადრო, რომ მოვასმენინო. ანიმას და იქნებ მოეწონეს. ახლა რომ შევეხვეწო, აი კან გამიკეთეთ ეს გეუხერხულია ესეთ რამეს ვერ გააკეთე. იცი რა მე მჭირდება, რომ ეს სიმღერა თქვენ ეს ამაზე ცუდი შეთავაზება არ არსებობს. ამიტომ შემოქმედებითი საქმიანობისთვის ესეთი შეთავაზება არ მომწონს მე. აი ესეთი მეგობრული რომ დაჭდები, იმას მოისმენ, მაგათა ონაშვილმა ერთი ჩემი სიმღერა შეასრულა. მე სხვა სიმღერები მეგონა ჩემ საღამოზე მინდოდა რომ ემღერა და აბა კიდე რას მომასმენდა? აბა კიდე რას და ერთი მომასმენა. აი ამას მომღერა. მაინც ვეთანხმები მათ არჩევს. მომღერლების არჩევას, იმიტომ რომ თავის გემოვნების. ხო, კი, მესმის. მე არ ვეთანხმები იმას რომ აი კომპოზიტორი ეუბნება რომ დღეს ჩემი საღამო და ეს უნდა იმღერო. არ გამოვა რა, არ იქნება ესეთი ძლიერი. ისე ვერ შეასრულებს, უგულოდ შეასრულებს. ხო, ეგ ცუდია. რა გამოვა? ამიტომ მე მაინც ჩვენ მაინც ისეთი მომღერლები გვყავს რომ მათი გემოვნებაც დასახსნელი. ძალიან ძლიერი მომღერლები გვყავს ჩვენ. ეხლა რატე მაგალითად ჩემი რამოდენიმე სიმღერა ისე გადააკეთა რომ თანამედროვე სტილში სულ სხვანაირი გამოვიდა. აბსოლუტურად. ავიღოთ გულო რო არის, ხო? აბსოლუტურად სულ სხვა რაღაც მივიღეთ. მე სხვანაირად ვქო. და არის ესეთი რაღაცა მომენტები რა, გააჩნია თვითონ მომღერლებს. არანჟირებასაც მიშველა. არანჟირებას დიდი როგორ გაგეხსნა, კი. სვლის. არანჟირებაში მაგათაც მე მომწონს და ბევრი აქვს გაკეთებული ჩვენთვის ის რომ არის, რა ქვია. მენთეშაშვილი. ძალიან ნიჭიერი ბიჭია, კი. მენთეშაშვილია ისა კიდე კაცო ცხილაძე.
Roma? Roma, Spilo. Yeah, დუტკებს ხმარობს ისე კარა და ისეთი საინტერესოა, მაგრამ გააკეთა ჩემი აჭრიალებს კარიკარებს, დოჩალურია მიმღერა და აი დღესაც ისეთია ინტერნეტშიც არის ეს. საინტერესოთ არის ისე, უბრალო არის, მაგრამ რაღაცა მივიღეთ ისეთი კარგი შედეგი. თვითონ მუსიკოსი რო განათლებულია ნასმენი შველისე, ძალიან შველისე. Мере იყენებს, იცი რა არის, ილეთებს იყენებს იქიდან, აქედან, მანევრირება. ო, აბა რა. რო ჩარჩები მარტო კომპოზიტორის იმაზე, იმედად რო იქნება რა. უკვე არ იქნება რა ესე. Ну, კი, გაიჟღერებს მესმის, მაგრამ არ იქნება. შენ შეიძლება გააკეთო გასაკეთებელი. აუცილებელი. აუცილებელი. ბატონო ვაჟა, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ენაცო, რომ მოგზანდით, დამაფასეთ. Საინტერესოდ ვისაუბრეთ. რამდენად საინტერესო იყო. კიდე ბევრი შეგვიძლია გვესაუბრო, მე კიდე სხვადასხვა პროექტებიც მაქვს და კიდე ვისურვებდი, რომ იქაც თუ იქნებით სტუმრად და გავაკეთებთ ხოლმე. კი, არა, რაღაცა იმ აგას ცოტა თუ ჯანმრთელობაც ხელი შეგიწყობთ დროს. მოგზადებული ეს უნდა იყოს. ხო, კი ბატონო, მესმის, მაგიტოვა, უფრო განსაკუთრებით. განსაკუთრებით მადლობას იმიტომ გიხდით, რომ ეს მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ამ სტილში, ამ პლატფორმაზე, YouTube-ზე რო არ იყავით შემზადებული, მაგალითად, კითხები რა უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ. ბუნებრივი გამოვა, რაც თავარია. ადამიანები კიდე სხვანაირ დაინახავენ ბატონ ვაჟას, სხვა მხარესაც. და კარგი არის ეს ყველაფერი და თქვენ როგორ ისეა უნდა მიიღეთ და როგორ მოგეწევთ? მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ მაყურებელი აუცილებლად გეყოლებათ და იმიტომ რომ ქართული მსმენელი, ქართული მაყურებელი თითქმის დაბნეულია. იმიტომ რომ სუჩუბს უსმენს, სუჩუბს უყურებს. აი მაგით განსხვავდება კი ბატონოს. და რას უსმენს? ინგლისურ სიმღერებს უსმენს, ქართული მაინდამაინც შალახოს უსმენს და საქორწილო რაღაცები და ну, кай, რა, უნდა მასაც უნდა ხო რაღაცა, ხო? ამიტომ თქვენ თუ ამასში ხელს შეუწყობთ, რომ ვთქვილოთ, კი, რაღაცნაირად ეს იქნება დიდი დიდი მიღწევა. და მე ვიცი, რომ რობერტ ბარძიმაშვილი იყო ხოლმე ნოვატორი. საერთოდ რასაკეთებდა, იცით, ახლებურად აწვდიდა ხოლმე ქართულ სიმღერებს და ხდებოდა ნელ-ნელა, ხო არ გონეთ ზოგჯერ სუბჯექტით რამდენელა დროჭირდება. დროჭირდება, ხო, რომ შევიდეს ორგანიზმში ეს მუსიკა, გაითავისოს, ხო, ეს ყველაფერი და ეხლა რა ხდება, იცით, რა აი დაუშვათ ისო, შაბათია, შაბათია, ხო, ყველა ამას გერეს და ნა, აი მე მაგათეთ ებრაელი მეგობრები მყავს და კავშირი გვაქვს ჩვენ და მეტყვია ხოლმე ბატონო ვაჟა, დავიღალეთ ამ სიმღერები. გთხოვთ რა თქვენი ჩართოთ ხოლმე, მოისმინოთ, მესმის. აი ამიტომ ძალიან მწირია ჩვენთვის ეს მასალა არა გვაქვს. არა, მასალა გვაქვს, მაგრამ აი ვეღარ ვაწყოთ. სადმე ვაწყოთ? ას თვითონ არ გვირეკავთ. კი ბატონო. აი წარმოგიდგენიათ, არსებობს ანსამბლი ეს, რა ქვია, ქართული ხმები, ხო? ერთხელ არ დავურეკიათ, რომ ვაჟა თვითონ აქვს ძალიანთი სიმღერები, რაღაც თვითონ წერენ. თვითონ წერია. ხოდა ეს არ არის, აი ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ მეც რო წერ, მე რო სუმები მღერო, ვის რა თქმა არ გამომიჩნევა. კი ბატონო. აი რო რასაც წერ მე, მღერის ის და სხვადასხვა შეხებ, სხვადასხვანაირად აჟღერებული სიმღერა უკვე უფრო კარგია, ვინემ ერთი პიროვნების თან თვითონ დააწერა, თვითონ იმღერა, თვითონ არ არის რა. არ არის. როგორც მე ვაკეთებ გადაღებას, მონტაჟს, ყველაფერს წამოწო წინა პლანზე თუ დანახე. არა, ისე ჩვენ იქნება. შეხვდეთ, რა ვიცი, რაღაცა მოგეწონა. დიდი სიამოვნებით გავაკეთებ ამ ყველაფერს და შევასრულებთ ისე. მაშინ მე კრებულს გაჩუქებ. ისე შეხვდეთ მე, რომ კონკრეტულად ანაჟირებას რომ მოვისმინო და აუშვათ. კი, კი, ხო, ან ჩონჩხი, ან სრული და მე დიდი სიამოვნებით პირიქით. ნიჭიერი კაცი ხარ. მადლობა მეტი რა მეთქვის. ნიჭიერი კაცი ხარ და საინტერესოა შეხვედრა. ძალიან დიდი მადლობა. აი მეგობრებო. საჩქარც მივიღე, გაითვალისწინეთ ხოლმე სტუმრება. მოკლედ, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, დააკომენტარეთ, აუცილებლად ბატონო ვაჟას YouTube არხის ლინკი იქნება აღწერაში, ასევე Facebook-ის. დაუკავშირეთ ადამიანს, იმღერეთ მისი სიმღერები. რა ვიცი, ხელი შეუწყეთ მასაც, თქვენ თავსაც პოპულარიზაციაში. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. წარმატებები. რომ ასეთ სერიოზულ საქმეს ემსახურებ. და იმედია ძალიან ხშირად შევხვდებით. აი ხარ, აი ხარ. თქვენ და თქვენი სმენელი მაყურებელი.